მოგესალმებით, ეს BMG-ს ამინდის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი წარმოგიდგენთ. 8 მაისს სრულიად საქართველოში დროგამუშავებით ღრუბლიანობა მოიმატებს დასავლეთ საქართველოს ბარსა და მთიან რაიონებში +23 გრადუსია მოსალოდნელი. აღმოსავლეთ საქართველოში +20, მთიან რაიონებში კი +19 გრადუსი ფიქსირდება. რუსთავში +23, მარნეულში +20, თელავში +23, სიღნაღში +24, ομალოში +21, ლაგოდეხში +16, ცხინვალში კი +19 გრადუსი, გორში +22 გრადუსია მოსალოდნელი. სტეფანწმინდაში +8, ბაგორიანსა და გუდაურში +10 გრადუსი ფიქსირდება. ბორჯომში +19, ახალციხეში კი +17 გრადუსს უნდა ველოდოთ. გადავნაცვლოთ დასავლეთ საქართველოს ქალაქებში: ქუთაისში +23, ბათუმში +18, ფოთში +20, სოხუმში +18, ზუგდიდში +22 გრადუსი, ქობულეთში +18, ანაკლიაში +17, ოზურგეთში კი +19 გრადუსი ფიქსირდება. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ჰაერი +22 გრადუსამდე გათბება. ასეთი გახლდათ ამინდის პროგნოზი საქართველოში 8 მაისისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნეთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.